Kopenhagenის მინისტერიას, რომელიც დღეს გაიხსნა საპროტესტო აქციები ახლავსთან. გარემოს დამცველი აქტივისტების უკმაყოფილებას პროგრესის ნაკლებობა და ლოჯისტიკის პრობლემები იწვევს. სითბოს გამოყოფის შემცირებასა და ღარიბი ქვეყნებისთვის ფინანსურ დახმარებასთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობა მოლაპარაკებები ჩიხში შეიყვანა. გაეროს გენერალურმა მდივანმა პან კი მუნმა ღარიბ სახელმწიფოებს განუცხადა, რომ შესაძლოა მათ გრძელვადიანი ფინანსური დახმარების იმედი აღარ ჰქონდათ. Თუ ეს საკითხი კოპენჰაგენის სამიზე ვერ გადაწყდება, საჭირო იქნება ახალი განკარგულებების მომზადება. ეს ის დროა, როდესაც ერთიანობას, კომპრომისსა და პარტნიორობას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, განაცხადა გაეროს გენერალურმა მდივანმა. Summit-ის უმაღლესი დონის შეხვედრები პროგრესის მისაღწევად მინისტრებსა და 193 ქვეყნის წარმომადგენლებს შორის სამშაბათს დაიწყო. თეთრი სახლის განცხადებით, ბარაკ ობამა, ვისაც დიდწილადაა დამოკიდებული მოლაპარაკებების შედეგები კოპენჰაგენის სამიტის კვირის ბოლოს შეუერთდება. გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი, რომელიც უკვე კოპენჰაგენში იმყოფება, ამბობს, რომ თემი მსოფლიო კრიტიკულ სიტუაციაშია. ახლა ყველასთვის მნიშვნელოვანი მომენტია. აუცილებელია შეთანხმების მიღწევა. ვაღიარებ, რომ არსებობს ძალიან ბევრი ერთმანეთისგან განსხვავებული აზრი, თუმცა მე მაქსიმალურად შევეცდები, რომ სოფლიო ერთი პრობლემის წინაშე გავაერთიანო და შევათანხმო, აცხადებს გორდონ ბრაუნი.